Reclamăm și amde că au brundit, pildă prietenie, s-a restabilit supalistivce. Da, adres, zalem pe urtema ze unda visaurat, ratma unda politica ze, s-a zugat de obiu activa baze, socialul cel și gamu cu atmebul hmauri în statie, ze tu ostevze, că nu pe nahet. Anusi, dres, David, Zurabishul, Ialis, Tavis, Palis, Cistumari, Sandin, Mitam și Șemog, Vertiteba, Tau, Picrov, Dialogi, Zanesa, interesat, Tari, Merteba. Tau, Zurabishul, Aram, Hold, Politicosi, Zogurcen, Sugo, Discusie, Șecin, Spezi, Sertan, Aram, Drogurcen, Sugo, Dobi, Serti, Activul, Aram, Madgeneli, Amum, Ceveli, s-a interesat, Mismo, Saz, Rebebe, Mim, din Reprocesul, Tenda, Gau și Revit, am și Foșii, Sararis, Hold, Politicosi, Srang și Tavis, Palis, Cistumari, Mobzendit. S-a rămșit de la tanda. S-a rămșit. Bucurăm să mă plăbăm în zona de stres. Mai tot. Mai tot. Când se mișcă pe linia celei, zilele ce nu mi-au trebuit să creb loși când tarbu procesul. Haram holt rogurt să creb loși zeu status. Adamenii au mers holt twist. Apaseps, cu ecanestu, cu ecanestu, cu ecanestu, cu ecanestu, cu ecanestu, cu ecanestu, cu კუთხით ვითარება რომ ქალაქის მერი სასწრაფოდ უნდა მივიდეს საკრებულოში. Mi artuli ru ragața se dica sa putrebuli ambavia. Mi tu metes rodesa cu calac izberbat cu arobis boa april și da. April da sa-ți creșe, da. April da sa-ți creșe am de dar ce nilie nu da ahlumit, am de nierti tuezet, sunt naglebi chide. Vehla acrame iseti extremul lui Vitare Bara, cum s-a întâmplat, ai hoalul ca muiza hoda, hoalul meu hoda, ragața lui Zega Ketus. Asta e ragața lui, o să se situație, nu mașina sa gebi crevut, a ceptui, sa vitom, nicio ni praxie, mai ne idra lui dar ceam sa gebi smert. Tau istavat, argi creberul, meri cu schirat, modio de sacre bulloși, de modi angi de smeri, de sam sa huri supro se vide, meti contactivus. Asta istavat, argi, meti comunicație, meti contacti, meti șechit hoebi. Am ამჯერად რთვა რომ რაღაცა ისეთ საშინელება ხდება არ ხდება. Ჩვენი რესპონდენტი დღეს საუბრობდა იმ შესახებ რომ რაღაც პროცესები დროში ასე ვთქვათ იწელება ხოლმე უხეშად რომ ვთქვათ ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც რომ მერმა დააგვიანა პასუხები ამის გამო გაჩნდა მეტი კითხვა. ზოგადად ჩვევია ქართველებს რომ სტრაფად მოვითხოვთ შედეგებს თუ ამ შემთხვევაში ადეკვატურია მოთხოვნა რომ სტრაფად მიიღონ ვთქვათ თუნდაც დედაქალაქის მთავრობისგან კონკრეტული შედეგები თბილისის მოქალაქეებმა მოსახლეებმა. ეცით რა ორხრივი მომენტია ეგა. ერთი ხრივ ნამდვილად ახლა არის ის მომენტები რომ რაღაცა ზოგჯერ გადაწყვეტილებებს შეიძლება ისე ოპერატიულად ვერ მიიღება როგორც მიიღებოდა ადრე. საერთოდ ავტორიტარული რეჟიმი როდესაც არის და ძალიან ისე კაცრი ცენტრალიზებული მართველობა რაღაც დიქტატურა თუ როცა არის. გადაწყვეტილებები მიიღება ძალიან ადვილად, ძალიან სწრაფად და ძალიან სწრაფადვე სრულდება. Ეხლა მე ძალიან შორს ვარ იმ აზრის გარდა ჩვენ გვაქვს რაღაც ინსტიტუციური დემოკრატია და რაღაცა სერიოზულად შემდგარი დემოკრატია ბოლომდე, მაგრამ ის რომ ჩვენთან აღარ არის ასეთი ავტორიტარული ვერტიკალი, ეს ფაქტია, ხო? ეს უკვე თავისთავად იწვევს, იმიტომ რომ ეს იწვევს რას? ეს იწვევს არა მარტო თვითონ იმ მერიის სტრუქტურებში და მთავრობის სტრუქტურებში და სხვანაირ ურთიერთობებს უკვე მაშინ რამდენი იყო მიჩვეული. არ გააკეთებდი დედიშირის შვილი იყავი, როგორც სიტყვიან მოგთხოვდნენ სხვანაირ. მეტი თავისუფლება, მეტი დემოკრატია. მეტი თავისუფლება, დემოკრატია და შორს ვართ მეთქი ჯერ, მაგრამ ის სისტემა არის მორღვეული და იმ სისტემა რო ირღვევა და როდესაც კიდევ პლუს ადამიანების თვითონ მოქალაქეების ხდებიან უფრო აქტიურები, მეც თხოვენ. მეც თხოვენ, იგივე საკრებულოს წერები, მეც თხოვენ, ეხა იგი უგულავას დროს საკრებულო არანაირ პრობლემას არ ქმნიდა. Საერთოდ არანაირ პრობლემას იყო, მე მახსოვს იგივე ჩვენი პარტიის წევრი, თინახი დაშელი გამოდიოდა რაღაცებს აპროტესტებდა, არც არაფერი. Da, bine, აგრძელებდა თავის საქმიანობას. Ეხლა რა თქმა უნდა ასე აღარ არის, ეხლა საკრებულოს უფლებამოსილების გაზრდილია კანონის მიხედვითაც. Თვითონ დეპუტატების თქვა იგივე ოპოზიციურ წარმომადგენლებს, თვითონის ნაციონალური მოძრაობაც უკვე აქტიურია ძალიან. Იგივე არის სხვა თქვა იგივე ბურჯანაძის პარტიის წარმომადგენლობაც საკმაოდ აქტიურია. ოპოზიციურ ფლანგზე. იგივე ელიზაშვილიც აქტიურია, ჩვენც არა ვართ ხოლმე, მაგალითად მიუხედავად ჩვენ უმრავლესობის წევრები ვართ, ყოფილი შემთხვევები, როდესაც რაღაცისთვის ხარი არ დაგვიჭერია თქვა და კრიტიკული ყოფილი ვართ. ასე რომ ეხლა სრულიად სხვა ვითარებაა. Ამ ვითარებაში არის ეს მომენტებიც, რომ რაღაცა ისე სწრაფად ვერ მიიღება. Dan David, modit ვისაუბროთ თქვენ ვინაიდან ხართ, მაინც უმრავლესობის წარმომადგენელი, ზოგადად კრიტიკა ისმის ხოლმე ცალკეული დეპუტატების მიმართაც. რამდენად რთული არის იყო თბილისის მთავრობასა და საზოგადოებას შორის შუამავალი და გააკონტროლოთ თუნდაც თითოეული თეთრი, რომელიც თბილისელებისათვის არის განკუთვნილი და განსაზღვრული. ერთი ეგ არ არის ადვილი ამოცანა, მარტივად გეტყვით, გაკონტროლება, იმიტომ რომ მერია საკუ ამრავი საკუ.
martla. Ძალიან ბევრი დიდი რუტინა, როი აი რუტინული სამუშაო არის უამრავ. Ყოველდღიურად მუშაობა მიდის. Ეხა შენ იყო ყოველდღიურად საკრებულოს წევრი იმ საქმიანობის საქმის კურსში, რასაც იქ ყოველდღიურად და ყველა ფლანგზე ეწევა დაწყებული ტრანსპორტიდან დამთავრებული თქვათ იქ კანალიზაციი და კიდევ სხვა სოციალური დახმარებების კუთხითაც. Ეხა ყველაფერში იყო დეტალურად საქმის კურსში არის ძალიან რთული. Მე მაგალითად ჩემი ძე ჩემი პრაქტიკიდან გამოვიდე მე მაჟორიტარი და 70-ის ერთ-ერთი ოლქის აი რაც შეეხება იმ ოლქს იქ საკმაოდ კარგად ვარ გათვითცნობიერებული და საქმის კურსში რაც ხდება თქვა ვის რა პრობლემები აქვს და ვიცი ვის მიმართო მერიაში მივიდა ვის მოთხოვო პასუხი ვიზე მოახდინა ასე თქვა ზეწოლა კარგი გაგებით რომ რაღაცა შედეგი მივიღო ალბათ საჭირო მეტი დეცენტრალიზაცია, მეტი ძალაუფლება თქვა იგივე გამგეობებს, მუნიციპალიტეტებს, იმიტომ რომ თუ ასე დეცენტრალიზაცია არ იქნება თვითონ საკრებულოში, ჩვენი მაგალითად იგივე რესპუბლიკები და ფრაქციის პრეტენზიები ძალიან ხშირად არის ხოლმე რა. Მოდის რაღაც საკითხი, თქვა 60 საკითხი მოიყო ერთხელ ამის გასახილველად პოსუხი. Შეუძლებელია იქ გაერკვე ორ სამ დღეში და თუნდაც ერთ კვირაში. Შეუძლებელია უბრალოდ თქვა რომ რომელიღაცა რაიონჯის რაღაცა თქვა ქვაფენილის დაგებაზე იხარჯება ამდენი წერი. ეხა იქ მართლამდენი იხარჯება, კარგად დაიხარჯა, სულ დაიხარჯა, ცალკე საკითხავია, ხო? ამიტომ ეს თუ იქ ადგილზე იქ ადგილობრივი ისარ არის თვითონ მუნიციპალურ დონეზე კონტროლი კარგად შეუძლებელია საკრებულო ალბათ თბილისის საკრებულო უფრო უნდა აკონტროლებდეს აი ესეთ გლობალურ პროცესებს გლობალურ საკრებულო ზარ არ გაგვიგრძელდა ეს სიტყვა საკრებულოზე თბილისზე დიახ აქ თბილისს ხერი თქვენ ახსენეთ რომ ერთხელ 60 წელამდე იყო შემოსული ყველაზე მეტი რასაც ამორჩეველი ითხოვს რა მიმართულების და შინაარსის წერლები მოდის ძალიან ბევრი არის მე შემიძლია ჩემი მაჟორიტარულის პრაქტიკიდან გამომდინარე ყველაზე მეტი თხოვნა არის ერთად სოციალური დახმარების ჯანდაცვაზე დახმარების თხოვნა ძალიან ბევრი რომ თქვა რაღაც ოპერაცია გასაკეთებელი ფული უჭირს აი ეს ძალიან ბევრია ასევე ძალიან რთულ მდგომარეობაშია კანალიზაციის და წყალგაყვანილობის სისტემა თელქალაქში წყალი დგას პრაქტიკულად ფელი კორპუსების სარდაფებში თითქმის ყველგან ლამის და ნუ აი ესე ძალიან რთული პრობლემაა და სერიოზულად. ბატონ დავით, მე ინტერესებს თქვენი როგორც თბილისის ცხოვრების იმ ადამიანს, რომელიც აქტიურად ხართ კონტაქტში მოქალაქეებთან, თქვენ ბრძანეთ რომ ძალიან კარგად იცნობთ საბურთალოს ცხოვრებთა მოსაზრებებს, მათ პრეტენზიებს და არამხოლოდ. მე მაინტერესებს თვითონ საზოგადოება რამდენად თბილისის მოსახლეობა რამდენად არის გააქტიურებული. ჩვენ საუბრობთ ხოლმე ხშირად იმაზე, რა შეიცვალა მხოლოდ პოლიტიკაში და მთავრობაში, რა შეცვალა საზოგადოებაში პოლიტიკურმა პროცესებმა. აი ამ მიმართულებით ხედავთ რემე სხვაობას, რომ უფრო მომთხოვნი ამომრჩეველი, უფრო მეტად ითხოვს. რა თქმა უნდა არის ეს მომენტი, რომ უფრო მეტად მომთხოვნია, უფრო შიში არ აქვს, ამჯერად ხარ მოდი შენი არეშინია ელემენტარულად და თავრობის შიში არ აქვს ხალხს, აი ვაიმე რაღაცა არ დაბიშავოს და ჩემი ახლობლების ანათესავს რაღაც პრობლემა არ შეექმნას, ან მე არ შემექმნას პრობლემა. ეს შიში აღარ არის. ეს შიში რო არ არის, შესაბამისად გაიზარდა ბუნებრივია პრეტენზიებსაც კარგია. მაგრამ ამას ჭირდება პასუხით შესაბამისი, ხო? მე ვერ ვიტყვი რომ ეს არის ჯერჯერობით იდეალურ დონეზე. თუმცა აქეთკენ უნდა წავიდეთ. მე უფრო ახლანდელ მერიაშიც მაჟორიტარებსაც, საკრებულოს წევრებსაც ჭირდებათ გაცილებით მეტი შრომა, გაცილებით მეტი მუშაობა და თუ გნებავთ გაცილებით მეტი პოლიტიკოსობა და პოლიტიკური უნარების გამოვლენა, ვიდრე ჭირდებოდა წინა ხელისუფლებას იმ რეჟიმის დროს. იქ იყო ეს ყველაფერი გაცილებით მარტივად, პლუს იყო შეიძლება ითქვას რესპუბლიკური მასშტაბის და საერთოდ ქვეყნის მასშტაბის ტელევიზიები და პროპაგანდისტული საშუალებები, რომლებიც მხოლოდ დადებითად აშუქებდა მათ საქმიანობას. ესეც იყო მომენტი. ახლა ვერაფერი არ იმალე, მაგ საკმარისია, რამე ისე არ გააკეთო და მეორე დღესვე ტელევიზორში გეტყვის ტელევიზიიდან იგებრო რაღაც კრიტიკას და ეს არ არის მიუჩვეველია ხალხი ასეთ რაღაცას თვითონ იმ სამსახურებში, მაგრამ უნდა მიუჩვიოთ სხვა გზა გვაქვს. მხოლოდ საკრებულოს საკითხით ალბათ არ უნდა შემოიფარგლოთ, ჩვენ ძალიან ბევრი თემა გვინდა განვიხილოთ, თუმცა ვინაიდან მაინც ეს საკითხი კვლავ რჩება აქტუალურად, კიდევ ერთხელ მინდა და თქვენი პოზიცია მოვისმინო ამ შემთხვევაში იმ შესახებ, რა პერსპექტივები აქვს ორი მეზობელი ქვეყნის ურთიერთობებს, გულისხმობ საქართველოსა და უკრაინას. ბევრი ჯერ დაისვა შეკითხვები, ბევრი ეჭვები გაჩნდა და ამის საფუძველი ძირითადად არის ჩვენი ყოფილი მთავრობის წარმომადგენელთა იქ დასაქმება და მათი იქ პოზიციების გამყარება, ასე ვთქვათ. თქვენ ამ პროცესს როგორ აფასებთ? ეს ჩვენთვის საფრთხის შემცველი არის, არ არის? რა შეცვლას? Მე ვფიქრობ ასე, რომ საქართველო და უკრაინა განწირული არიან სტრატეგიული თანამშრომლობისთვის. ჩვენ გვაქვს იმდენი საერთო ინტერესი
საერთო ინტერესი არის იმდენად აი ეხება ჩვენი ქვეყნების ეგზისტენციალურ საკითხებს, ანუ არსებობის საკითხებს, დამოუკიდებლობის საკითხებს, ჩვენი ქვეყნის განვითარების ყველაზე ისეთ გლობალურ საკითხებს, რომ ყველაფერი დანარჩენი არის მეორე ხარისხოვანი. ამასთან დაკავშირებით ჩვენ უბრალოდ ვალდებული ვართ. Ha rogor uqurebt chveni tvkat qopili khelisuplebis tsarmadgelta dasakvebas es chemi azrit im sakitqan shedarebit sakartvelo ukrainis urtiertobis kontekstshi es aris arar tavari sakitqi da saertot am qutkhit arunda uqurebdet amas chven unda uqurebdet imito chven qvak saerto interesebi chven qvas grebat chven qvak orive rusetis agresiis mskhverpli chven qvak orive dakarguli territoriebi chven qvak saerto problemebi chven valdebulebi vart da kargi ro chven sagare uqrebat zammartulebit gams nabijebs რომ ამაზე მიიპყრო სოფლიოს ყურადღება. ჩვენ თუ რაღაც სოფლიო კონტექსტში ერთიანად არ გავედით, რაღაცა ჩვენ ცოტა ასე გამცალკევდით, ჩვენ და მითუმეტეს თუ რაღაცა დაპირისპირების მაგვარი და ჩამოაგდეთ ამ შემთხვევაში, ორივე ქვეყნის ხელისუფლებას ეკისრება, საქართველოს ხელისუფლებას უნდა გააცნობიეროს, ბუნებრივია ეს და მეტი აქვს რომ გაცნობიერებულია და უკრაინის ხელისუფლებას კარგად უნდა გააცნობიეროს, მიუხედავად იმისა, რომ თქვა იქ მიხეილ სააკაშვილის და მისი გუნდის დამოკიდებულება საქართველოს ლევანდელი ხელისუფლებისადმი როგორია, მათაც კარგად უნდა გააცნობიეროს, სახელმწიფო შორის ურთიერთობა შეუძლებელია იყოს გარდა ხელისუფლებათა შორის ურთიერთობის. ასეა ეს, ასე იყო მანამდეც და ჩვენ ფაქტობრივად სააკაშვილის ხელისუფლებას და ოპოზიციაში ვიყავი, მაგრამ იგივე თქვა უკრაინასთან ურთიერთობასთან და რუსეთთან ურთიერთობაზე როცა იყო ლაპარაკი, ეს უკვე ქვეყანას ეხებოდა და ამ შემთხვევაში არ შეიძლება შენი ქვეყნის ოპოზიციაში იყო ადამიანი. აკაც ეს სიტუაცია, ჩვენ განძირული ვართ სტრატეგიული თანამშრომლობის და სტრატეგიული თანამშრომლობისთვის კარგია, რომ იქნება თანამშრომლობა და ასე შემდეგ, მაგრამ საგარეო გზაზე რა გჭირს, როგორია საქართველოს მომავალი? ჩვენ მოვისმინეთ ნატოსთან დაკავშირებით საფრანგეთის პრეზიდენტის პოზიცია, მეორე დღეს იყო ვიზების ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით ასევე განცხადება, თუმცა პარლამენტის თავმჯდომარეს თუ დაუჯერებთ, ჩვენ ვაგრძელებთ ამ გზაზე სიარულს და მანამ დავაკაკუნოთ, ვიდრე არ გგვიღებენ და არ მიგვიღებენ. თქვენ როგორ ფიქრობთ? პერსპექტივა, აი რეალურად რო ვისაუბროთ, იგივე გადახსენებთ თუნდაც აბაშიძის განცხადება შემდეგ იყო პასუხი კრემლიდან და ასე შემდეგ, რასაც ოპოზიციის მხრიდან მოყვა მწვავე შეფასება. ჯანსაღი, როგორც ამ შემთხვევაში მე არ მინდა გაგიხილოთ მხარეთ, უბრალოდ როგორც საზოგადოების წარმომადგენელი, რომელიც ყოველთვის არის აქტიური. თქვენი შეფასება, რას ხედავთ ამ პროცესებში? Ну, ამ პროცესებში რას ხედავთ? ეხლა ერთია კონიუნქტურის ამბავი, იმიტომ რომ ზოგჯერ ეს საერთაშორისო კონიუნქტურა, თქვა, არის უფრო კეთილგანწყობილი საქართველოს გაწევრიანებისა ნატოსა და ევროკავშირში, ზოგჯერ ეს კონიუნქტურა არ არის ისეთად კეთილგანწყობილი, შედარებით ნაკლებად კეთილგანწყობილი. ეს პოლიტიკური კონიუნქტურის საკითხია. პოლიტიკური კონიუნქტურის საკითხი არ შეიძლება გარეპორტ იმის და მიუხედავად, იმიტომ ფრანგულა ჰოლანდია არის დღეს საფრანგეთის პრეზიდენტი, ხვალ იქნება სხვა. დღეს ასეთი პოზიცია ხვალ შეიძლება სხვა პოზიცია იყოს. გუში სხვა პოზიცია ქონდა სიტყვაზე, თქვათ შეიძლება იგივე ამერიკის პოზიცია იყო უფრო კვეთრი, ხლა არის უფრო რბილი, ხვალ შეიძლება ისევ გამკვეთრდეს. აქედან გამომდინარე ჩვენ ვალდებულები ვართ უბრალოდ საქართველოს ხელისუფლება, რომ ეს ჩვენი კურსი ევროკავშირისა და ნატოში გაწევრიანებისკენ მუდმივად ვაფიქსიროთ ამაზე ზატყობა. აქ იმაზე კი არა, ჩვენ ის კი არ უნდა ვთქვათ, რომ იცით რა, მაინც არ გვიღებენ. მაინც არ გვიღებენ რას ნიშნავს? ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ გვინდა, ჩვენ უნდა გავიხსენოთ ბუქარესტის სამიტი, სადაც გადაწყვეტილება მიღებულია საქართველოს ნატოში უნდა გაწევრიანდეს. ჩვენ იგივე ასოცირების ხელშეკრულებას მოაწერეთ ხელი და ვიზა ლიბერალიზაციისთვის, იდგმება ის ნაბიჯები, რაც უნდა მივიღოთ. ამისათვის ჩვენ ეს ძალისხმევა უნდა გავაგრძელოთ, ბუნებრივია. იმის და მიუხედავად რა კონიუნქტურა იქნება. ჩვენ თუ აუყევით იმ, ვთქვათ, ევროპული პოლიტიკის იმ ფლანგს, რომელიც და არის ასეთი ფლანგიც ევროპულ პოლიტიკაში, ეს არის დასამალი, ხომ? რომელიც ამბობს, რომ იცით რა, მოდით ეს საქართველოს და ახლა ამ საერთო პოსტსაბჭოთა სივრცეზე მაინც და მაინც თავს ნავითკივებ, ჩვენ პრობლემას მივხედოთ და რაღაცა შევეცადოთ, რომ რუსეთთან დავალაგოთ ურთიერთობა. სიამონებით აი ეს ამ ფლანგის პოზიციები თუ გაძლიერდება, ისეთი ჩვენ მიგვატოვებენ რუსებთან ერთად და რუსებთან ერთიერთზე დარჩენა საქართველოსთვის მე მგონია საკმაოდ ძიმე იქნება. ამიტომ ჩვენ ჰაერივით გვჭირდება სწორედ აი ეს ჩვენი საკითხის აქტუალიზაცია ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და საერთაშორისო ორგანიზაციებში. ეს ჰაერივით აუცილებელი. ეს იმაზე კი არ არის ჩვენ პოლიტიკური გემოვნების საკითხი. ეს არის როგორც გითხარით, იგივე როგორც უკრაინასთან ურთიერთობის საკითხი, ეს არის საქართველოს ეგზისტენციალური, ასე ვთქვათ, საკითხი, მისი არსებობის საკითხი, მისი დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის საკითხი. რუსეთთან ერთ-ერთზე დარჩებით თქვენ ბრძანეთ და გამახსენდა ჩვენი ერთი რესპონდენტის ნათქვამი, ეს ხელშეკრულების სამსივრცეში თორცდები, ოღონდ საპირისპირო გუნდის წარმომადგენელი და მხარდამჭერი იყო ის, რომ მან თქვა მისი არგუმენტი, რომ ცეცი საცხადებდა, რომ აბაშიძე კარესინის ფორმატ შედეგი ჩვენთვის არ მოაქვს, იყო ის სწორედ, რომ რუსეთ
რუსეთთან პირისპირ და მარტო დარჩენა არ არის ამ შემთხვევაში ჩვენთვის ეფექტური, სჯობს რომ თქვენ ამ ფორმატს როგორ აფასებთ? ფორმატს აქვს თავისი, ასე ვთქვათ, ჩარჩოები, დარჩენის ჩარჩოებში. ეხლა ჩვენ ხრიდან შეწყვეტა ამის, ვთქვათ, რომ ვთქვათ, რომ ეს მოდი აი ხვალიდან აღარ იყოს. ეს არის ძალიან კეთრი ნაბიჯი. ასეთ კეთ კონფრონტაციაზე წასულა დღეს. Ეს რაღაც გარკვეული სხვა ამას მოყვება, რა თქმა უნდა, იქიდან რაღაც გარკვეული ნაბიჯები, რეაქციები. Იმ საერთაშორისო კონექტურის პირობებში, რაც არის, ეს ჩვენი მხრიდან იქნებოდა ზედმეტად ასეთ სარისკო ნაბიჯები, ვიტყოდი. თუმცა, რა თქმა უნდა, კაფეოთ უნდა იყოს ფორმატი განსაზღვრული და იმ ფორმატის პარაგლებში უნდა დარჩეს. რა თქმა უნდა, აბაში კარასიძის ფორმატი ვერავითა შემთხვევაში ვერ შეცვლის საგარეო საქმეთა სამინისტროს და ევროინტეგრაციის სამინისტროს და ეს ფორმატი მთლიანად ჯდება, კი, მიმდინარეობს რუსეთთან ძირითადად სხვადასხვა საკითხებზე საუბარი, მაგრამ ეს არის, შეიძლება ითქვას, გადაწყვეტილებები იქ არ მიიღება. იქ არის ასთა გაცვლა, გამოცვლა, მე მოდის იგივე ბატონი აბაშიძე, ეს არის პრემიერ-მინისტრის წარმომადგენელი, მთავრობას მოახსენებს, რაზე იქნა ლაპარაკი და მე გადაწყვეტილებას ღებულობს მთავრობა შესაბამისი სტრუქტურა. ჩვენი საუბრის ბოლოს. ეს ამბავი. თქვენ თავისუფალი სივრცე დღეს მდგომარეობით როგორია, როგორ დაახასიათებთ? აბა რა ვიცი, ნაკლებად პოლიტიკოსი, ნაკლებად თავისუფალია ყოველთვის ახლა. ეს ვალდებულებები არის ძალიან ბევრი, რომ მეტუმეტეს უცხოთ საკრებულოს წევრი ხარ, ნუ ჯერ პოლიტიკოსი ისეთას პარტიის წინაშე ძგაქ რაღაც ვალდებულება, ამომრჩევლის წინაშე ყოველთვის ვალდებული ხარ და მათ უნდა გაუწიო ანგარიში, ასე რომ ვალდებულებები გაცილებით მეტია. რა იმ შეზღუდვები ამ სტატუსმა, დეპუტატის სტატუსმა დაგიწესა თქვენ? ესე ჩემთვის ახალი არ არის, ახლა ბადრი პარლამენტის წევრიც ვიყავი და ასე თუ ისე ჩემთვის საკმაოდ, რა თქმა უნდა, არის შეზღუდვები. პოლიტიკაში ყოფნა ყოველთვის არის შეზღუდვა, ხა მე თვითონ ვუნები საკმაოდ ისეთი ადამიანი ვარ. სწორედ აქედან გამომდინარე. არ მიყვარს შეზღუდვები და მირჩევნია რაღაც თავისუფლად გამოხატო ჩემი აზრი და ნუ ახლა ვცდილობ რომ აი ამ ფარგლებში გამოხატო და არ გავცდი ამ ფარგლებში. მაგრამ მაინც რჩება თავისუფალი სივრცე. არა, რა თქმა უნდა, ეს ყველას რჩება და ყველას აქვს. ესა მე არ ვთვლი რომ პოლიტიკის გამო ადამიანმა უარ უნდა თქვას რაღაც პრინციპებზე და რაღაც თავის შეხედულებებზე არ თქვას. ახლა ბუნებრივია ყველაფერს ვერ იტყვი, ყველა აქცენტს ვერ დასვა, მაგრამ ნუ რაღაც შენ შეხედულებებს უნდა გამოთქვამდე და რასაც ამბობ, იმას უნდა ამბობდე სიმართლეს და უნდა ამბობდე იმას, რასაც ვიქრო. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დავით ზურაბიშვილის თავისუფალ სივრცეს უყურებით და უსმენით მაესტროზე. ჩვენ გემშვიდობებით, შევხვდებით ხვალ საღამოს 9-ზე. ნახვამდის. მადლობა.